თუ ბოლომდე დარჩები ჩემთან და ვიდეოს უყურებ, შეიძლება აი ამ მაუსაც გამოკრა ხელი. როდონ ჩემი ვიდეოს სპონსორია Facebook გვერდი My Computer, სადაც თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ 1000 წვრილმანი კომპიუტერული პერიფერია, აქსესუარები, მაუსები, კლავიატურები, ყურსასმენები და ასე შემდეგ. ეს კი ჩვენი მაუსი, რომელიც გათამაშდება აი ამ ვიდეოს პროცესში, გეიმერული მაუსია, სხვათა შორის საკმაოდ ლამაზია, 7 ლილაკი აქვს და რაღაც DPI-ებს გადართავთ იმისათვის, რომ კარგად დაუმიზნოთ თქვენს შუტერ თამაშებში და ასე შემდეგ. მოდი გადავიდეთ ვიდეოზე და შემდეგ კი გავათამაშოთ აი ეს ლამაზი მაუსი. პირველ ჩვენი ვიდეო შეეხება საკითხს, რომელიც უბრალოდ კომენტარებს, რომელიც ძალიან ხშირად დაისმის ჩემს ვიდეოებში, კერძოდ კი აი ამ ტაობაო კომის ირგვლივ. მიშა, როგორ გავიგოთ სანდოა თუ არა გამყიდველიო? საერთოდ აი ამ სანდოობასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი საკამათო კითხვა ისმის და ყოველთვის სადაც არ უნდა ყიდულობდეთ რაღაცას, ეს არის ონლაინი და სანდოობა 100%-იანი არ არსებობს, ისევე როგორც Amazon-ზე, ისევე როგორც eBay-ზე. eBay-ზე და Amazon-ის შემთხვევაში ცოტა უფრო დაცულად გრძნობ თავს, ვიდრე სხვა საიტებზე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ უშუალოდ პირადად Amazon-ი იყიდის, მაშინ Amazon-ი აგებს პასუხს, მაგრამ თუ Amazon-ზე ვიღაც სხვა გამყიდველია და მას რეიტინგი არ უარგა და თქვათ 10 გაყიდვიდან 3 ან რაღაც უარყოფითი კომენტარები აქვს და ასე შემდეგ, უკვე ადვილი მისახვედრი იქნება, რომ ამ გამყიდველისგან არ უნდა იყიდო, მაგრამ თუ უშუალოდ Amazon-ი იყიდის, შეგიძლიათ თვალდახუჭული შეიძინოთ. ასევე ხდება ნებისმიერ სხვა საიტებზე, ეს იქნება AliExpress-ი თუ სხვა რაიმე ჩინური საიტი. მოდით ახლა გადავიდეთ უშუალოდ Taobao.com-ზე, იმიტომ რომ Taobao.com-ზე იყო ძალიან ბევრი კითხვა, როგორ გავიგოთ გამყიდველი სანდოა თუ არა. აი კონკრეტული მაგალითი ავიღოთ, თქვათ აი ეს მანათობელია თუ რაც ქვია, არ ვიცი, ლამპა, რომელიც დავსერჩი და უბრალოდ რაღაც მომინდა კიდვა და არც დავაყოვნე და შევხედე აი ამ გამყიდველის რეიტინგს. შეხედეთ, ძალიან მარტივია. თუნდაც გადავიდეთ ნებისმიერ სხვა გამყიდველზე, აი მაგალითად ავირჩიოთ აი ეს ლამპა. შევიდეთ და რას ვხედავთ? ზოგ შემთხვევაში ტაობაოზე აი აქეთ მარცხენა მხარეს ჩანს გამყიდველი და მისი რეიტინგები და ასე შემდეგ. შეხედეთ და აკვირდით, აი აქ ყველაფერი ძალიან ნათლად არის ნაჩვენები. აი ამ კონკრეტულ მაღაზიას შეხედეთ, 11 წელია უკვე ნამუშევარი აქვს ტაობაოზე, ანუ old shop წერია, ანუ დიდი ხნის, დიდი პრაქტიკისა და გამოცდილების მქონე მაღაზია, 11 წელი მუშაობს და ეს არის მისი რეიტინგი, ანუ აი ამ ესე ვთქვათ ბრილიანტების, ალმასების მიხედვით შეგიძლიათ განსაზღვროთ მისი რეიტინგი. რაც უფრო მეტია აი ეს ბრილიანტი, მით უფრო დიდი და მით უფრო გამოცდილი და მით უფრო სანდო გამყიდველია. ეს არის ამ მაღაზიის სახელი და ეს არის ამ მაღაზიის რეიტინგი. ასევე აქვთ კონტაქტი, live chat-ები და ასე შემდეგ. ყოველთვის ყურადღება მიაქციეთ, რამდენი წელი აქვს მაღაზიას ნამუშევარი. შემდეგ ნახეთ, რაც უფრო მეტი ბრილიანტი უწერია, მით უფრო სანდოა ეს მაღაზია. და შემდეგ უკვე შეგიძლიათ გადაათვალიეროთ რევიუები ამ მაღაზიაზე ან კონკრეტულად აი ამ პროდუქტზე, რომელსაც თქვენ ყიდულობთ. ყოველთვის მუდმივად გადახედეთ ნებისმიერ მაღაზიის აი ესე, შეხედეთ და აკვირდით აი თქვათ აი ეს მაღაზია 5 წელია მუშაობს და 3 ცალი, ანუ ესე ვთქვათ რაღაც ბურთი აქვს, ანუ ბრილიანტებზე გადადიხარ ბოლოს უკვე რაღაც პიქს რო აღწევ და უსანდოესი მაღაზია როდესაც ხდები, მაშინ უკვე გამოგდის ალბათ რაღაც ბრილიანტები. არ შემიძლია თავი დაუდო მაინც და მაინც ბურთიდან ბრილიანტზე როდის გადადიხარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორც ჩანს, აი ესე ჩანს. აი შეხედეთ, თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ. ვისაც უჩნდება კითხვა, რომ მიშა თვითონ ყიდულობს თუ არა ამ საიტზე, შემიძლია გაჩვენოთ ჩემი ისტორია აი ამ გადამზიდავ კომპანიასთან მიმართებაში. შეხედეთ, რამდენი ნივთი მაქვს ნაყიდი, როგორც ამერიკიდან,
ასევე ჩინეთიდან, აი ჩინეთიდან ტაობაო კომიდან ძალიან ბევრი ნივთი მაქვს ჩამოსული. მარტო თქვენ არ გირჩევთ აი ამ გადამზიდავი კომპანიის გამოყენებას, იმიტომ რომ პირადად მე უკვე სრულად გადასული ვარ აი ამ გადამზიდავ კომპანიის ტაობაო ჯიზე. რაც შეეხება ჩინეთიდან მიწერ თუ ამერიკიდან, ისიც ნათლად ჩანს, რომ ამერიკიდანაც და ჩინეთიდანაც ერთდროულად აი ამ კომპანიის მეშვეობით მიწერ და ჩამომაგ ამანათები. ეს არის ჩემი ისტორია, თუ გაინტერესებდათ, აგერ ბატონო ყველაფერი ძალიან გიათ მიჩანს. პატარა ტუტორიალი იყო ამ ჩინური საიტის იგი, როგორ უნდა შეგვეხედა, როგორ უნდა გაგვირკვია, რამდენად სანდო იყო საერთოდ გამყიდველი, თუმცა კიდევ ერთხელ გიმეორებთ, არასოდეს 100%-ით სანდო არავინ არ არის. ყველაფერი ხდება, მიუხედავად იმისა, რომ აი თქვა 11 წლიანი გამოცდილება აქვს აი ამ გამყიდველს, ამდენი ვარსკვლავი აქვს, ამდენი ბრილიანტი აქვს, საერთოდ ყოველთვის გახსოვდით, რომ ყველაფერი ხდება, ამიტომ 100%-იანი სანდო არავინ არაფერი დედამიწაზე არ არსებობს. ხო, მაუსს კიდევ შევხედოთ, აი შეხედეთ. აი ეს არის ჩემი მაუსი, გეიმერული მაუსი, რომელსაც რამოდენიმე დღეში ერთ-ერთი თქვენგანი დაიჭერს ხელში, გაურჭობს თავის USB პორტში და ითამაშებს რაღაც მაგარ თამაშს. ეხლა კი მოდით გადავიდეთ ჩვენს გათამაშების პირობებზე და აღიხსნით ძალიან მოკლედ, ძალიან მარტივი. უბრალოდ შემოდიხართ აი აქ My Computer-ის Facebook page-ზე, აჭერთ გამოწერას და თქვენ მიიღებთ დასტურს, დაჯოინდებით ჩვეულებრივად აი ამ გრუპაში. შემდეგ კი გათამაშებაში უბრალოდ randomizer-ით გავათამაშებთ. ეხლა კი რა შეიძლება გათამაშებას. ჩადიხართ ვიდეოს ქვეშ, description-ში, სადაც ნახავთ links და უბრალოდ შეავსებთ აი ამ ძალიან მარტივ ფორმას. ამ გრაფაში ჩაწერთ სახელს და გვარს სრულად. შემდეგ აი აქ ჩაწერთ თქვენს email მისამართ იმისათვის, რომ დაგიკავშირდეთ გამარჯვების შემთხვევაში და აი აქ ჩააკოპირებთ თქვენი Facebook-ის სრულ links. ყურადღებით არ შეგეშალოთ არაფერი. აჭერთ submit-ს და ჩემთან უბრალოდ იქნება თქვენი სია ნუმერაციის მიხედვით, რომელსაც randomizer-ის მეშვეობით უბრალოდ შევალთ random.org-ზე, ჩავრთავთ lives ჩემ არხზე, random.org-ზე შევალთ და დავაჭერთ ერთხელ randomizer-ის ღილაკს. იქ ჩვენი randomizer-ი მოგცემს რაღაც ციფს, ანუ რიგითობის მიხედვით იქნებით თქვენ დალაგებული სახელი და გვარებით და აი ამ ციფრის მიხედვით გამოვლინდება ჩვენი აი ამ მაუსის გამარჯვებული. იმედია ყველამ ძალიან კარგად გაიგეთ, წარმატებას გისურვებთ ყველას და მე ველოდები ჩვენი მაუსის გამარჯვებულს. აი ეს არის ჩვენი მაუსი, არავის არ ხვდებით. მე ხომ მეცით ხოლმე გათამაშების დროს რომ არ აღიარებ აი ამ ვიდეოს, იმიტომ რომ თქვენ რომ მეტი დაგჭირდეთ. კომპლიმენტ ასეთი რაღაცები. ვიცი. ასე რომ ყველას წარმატებას გისურვებთ. ყველა დაჯოინდით აი ამ გრუპაში და დაელოდეთ გათამაშებას. თქვენთან ერთად იყო მიშა. კარგად.